მიგვაჩნია, რომ რეზოლუცია ზუსტად ასახავს მდგომარეობას, რომელიც არის საქართველოში, თუნდაც ამ სფეროში. რა თქმა უნდა, არის ამ საკითხზე განსხვავებული მოსაზრება. რაც შეეხება განსაკუთრებულ რეჟიმს, მე არ მახსენდება, რომ ოდესმე განსაკუთრებულად ყოფილიყო ეს მიჩნეული იუსტიციის მინისტრის ან რომელიმე სხვა მინისტრის სტუმრობა. რეზოლუციაზე მუშაობა მიმდინარეობს სწორედ ჯანსაღი პოლიტიკური დებატების რეჟიმში და არა ისტერიის რეჟიმში. ჩვენ როგორიც უნდა იყოს რეზოლუცია, აი როგორიც ახლა ამ წუთასა ისეც რომ იყონ, ან გააუარესონ, ან გააუმჯობესონ, ჩვენთვის ის ყოველთვის იქნება ევროპის საბჭოს რეზოლუცია.